სახლი თავზე გვენგრევა, როდის ჩაგვიყოლებთ, არ ვიცით და რა მოხდება ეხლა. თუ დავიხოცებით, მაშინ ყველა მთავრობა მოვა, ვიცი, გორის ხალხი. ისე ვაგთხოვთ, რომ პატარა ბინა გამოგვინახოთ და გადაგვასახლოთ, სანამ დავიხოცებით ამ ბინაში. აი აქედან გადაინახე. მოდი, აი რა მდგომარეობაა, ეგ კედელი სკდება უკვე. იშლება. აი აქ მაღლა გადაიღეთ, აი ესენი სულ. აი რა დღეშია. აი აქ ესენი გადაიღეთ, აგე ჩანგრეულები. აგერ აი ეს კედელი არის სულ დამსკნარი, აი ესა დაშლილი არის მთლიანად. ყველაფერი გადაიღეთ. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.